Tarihi ცნობილია ევროპული საბჭოს პრეზიდენტი ყველაზე ღია და ნაცელ გზავნილს ახმოვანებს. Შარლ მიშელი ხმამაღლა ამბობს, რომ საქართველოს, მოლდოვას და უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანების ვადა 2030 წელია. გაფართოება ოცნება აღარ არის, ახლა წინსვლის დრო, ამბობს ევროპული საბჭოს პრეზიდენტი და კაფიო დაპირებასთან ერთად კაფიო მოთხოვნებსაც ასახელებს. საქართველოს შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა კანდიდატის სტატუსის მიღება და შესაბამისად 12 პუნქტის შესრულებაა. Მაგრამ რა საკეთებს ამ მიზნისთვის ქართული ოცნება? Მიშელი თავადვე მიანიშნებს, რომ პროცესი რთული იქნება პარტნიორი ქვეყნებისთვის. Ქართულ ოპოზიციაში ევროპელი პოლიტიკოსების სიტყვებს თარგმნიან როგორც პარტნიორობის დადასტურებას ქართულ ხალხთან და პასუხისგებლობის დაკისრებას ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის. Ჩვენმა ჟურნალისტმა გუგა მაისურაძემ მოისმინა შარლ მიშელის სიტყვების შეფასება და ახლა ოპოზიციის და სამოქალაქო საზოგადოების ლიდერების დამოკიდებულებას გაგვაცნობს პირდაპირ ეთერში. Შეგვიძლია ამ თქვათ, რომ სლოვენიაში ბლედის ისტორიული სტრატეგიული ფორუმი გაიმართა, სადაც შარლ მიშელმა პირველად დაასახელა ევროკავშირის გაფართოების თარიღი 2030 წელი და მან პირდაპირ თქვა, რომ გაფართოება აღარ არის ოცნება, ახლა დროა, რომ საქმეს შეუდგეთ. Მან ისაუბრა, რა თქმა უნდა, საქართველოზე, მოლდოვასა და უკრაინაზე. მოლდოვასა და უკრაინაზე მან თქვა, რომ მათ მიიღეს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი და საქართველომაც ეს გზა აუცილებლად უნდა გაიაროს, რადგან ეს იქნება წინაპირობა ამისთვის, კი ყველაფერი უნდა გააკეთოს ქართულმა პარტიამ. დაკისრებული 12 პუნქტი აუცილებლად უნდა იყოს შესრულებული. Ამით ფაქტობრივად შარლ მიშელმა, ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა, გააქრო და გაანადგურა ქართული ოცნების პროპაგანდა, რომელსაც ჩვენ რამდენიმე თვის თვეების განმავლობაში ვისმენდით. მაგალითად, არაერთი მაღალჩინოსანი ქართული ოცნებიდან, კახაკალაძე თუ ირაკლი კობახიძე, ამბობდა, რომ ევროკავშირის კანდიდატის წევრობის სტატუს არაფრის მნიშვნელობა არ აქვს, ჩალის ფასი აქვს, ფარატინა ფურცელია. თუმცა ახლა უკვე ასეთი ფაქტის წინაშე დავდეგით, რომ ეს არის აუცილებელი იმისთვის, რომ 2030 წელს ჩვენც ხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. Და ეს არის ძალიან მოკლე თარიღი, იმიტომ რომ ესეც იყო სპეკულაციების საგანი, რომ ეს იქნებოდა 10-20 წლის შემდეგ, თუმცა ფაქტია, რომ 7 წლის შემდეგ საქართველოს აქვს შანსი, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ჩვენ ბუნებრივია ვესაუბრეთ ოპოზიციონერებს, ოპოზიციის წარმომადგენელი პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ახლა ეს არის უპრეცედენტო განცხადება. ფაქტია, რომ ევროკავშირის კარი არის ღია, თუმცა ქართული ოცნება მაქსიმალურად ცდილობს, რომ არ შევიდეს ამ კარში, მოახდინოს საქართველოს ევროპული მომავლის საბოტაჟირება. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი არის ის, რომ ქართველმა ხალხმა მათი პროდასალური კურსი შეინარჩუნოს და უარი უთხრას ქართულ ოცნებას 2024 წლის არჩევნებზე. გასული წლის ივნისში უკრაინასა და მოლდოვას კანდიდატის სტატუსი მიენიჭათ. იგივე სტატუსი ელის საქართველოს, როდესაც ის დაასრულებს აუცილებელ ნაბიჯებს. ამდენად, გაფართოება არ არის ოცნება, ახლა წინსვლის დროა. კიდევ ბევრია გასაკეთებელი. ეს იქნება რთული და ზოგჯერ მტკივნეულიც მომავალი წევრი სახელმწიფოებისთვის და ევროკავშირისთვისაც. ჯერა ჩვენ მზად უნდა ვიყოთ ორივე მხრიდან 2030 წლის გაფართოებისთვის. ეს ნიშნავს, რომ ევროკავშირის გრძელვადიანი ბიუჯეტი უნდა შეიცავდეს ჩვენ საერთო მიზნებს. ეს არის ამბიციური, მაგრამ აუცილებელი. ეს აჩვენებს, რომ ჩვენ სერიოზულად ვართ განწყობილი. ეს შეძენს იმპულსს, ეს შეძენს გარდაქმნის იმპულსს რეფორმებს. დადგა დრო, როცა თავი უნდა დავაღწიოთ გაურკვევლობას. დროა გამოწვევებს ნათლად და გულწრფელად გავამკლავდეთ. ევროკავშირი არის ისე ახლოს, როგორც არ ყოფილა არასდროს. Და ჩვენ და სამწუხაროდ რუსული პარტია ბიძინა ივანიშვილი საბოტაჟირებს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს. რაც შეეხება მიშელის განცხადებას, ეს არის კიდევ ერთი ნათელი დადასტურება, რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს საქართველოს მოსახლეობა მიიღებს მხოლოდ ბიძინა ივანიშვილი და რუსული პარტია არის მოსაშორებელი და მინიშნებები, რომელიც კეთდება მათ შორის დასავლეთიდან პირდაპირ, მიანიშნებს ერთ რამეზე. ჩვენ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს, ხოლო რუსული პარტია იქნება ქართული ხალხის გასაშორებელი. უპრეცედენტო განცხადება შარლ მიშელის მხრიდან. საქართველოს ადგილი ევროკავშირში განსაზღვრულია. ეს არის კონსენსუსი ევროპელ ლიდერებს შორის. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, კონკრეტული ვადა, არა მხოლოდ კანდიდატის სტატუსი, არამედ სრულუფლებიანი წევრობა შეგვიძლია მოვიპოვოთ ყველაზე გვიან 2030 წელს. და ყველაფერი დამოკიდებული არის ჩვენზე. ამოცანა გვაქვს კონკრეტული. ცვლით ხელისუფლებას, ვახორციელებთ ყველა რეფორმას, რომელიც გჭირდება საქართველოსთვის, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი და ვიღებთ ხდებით ევროკავშირის წევრი. მე ვფიქრობ, ეს არის აბსოლუტურად წყალგამყოფი მომენტი ქართულ პოლიტიკაში, იმიტომ რომ ახლა წყდება არა რომელიღაც პარტიის ბედი, არამედ სულიერ ქართული სახელმწიფოს ბედი. წყდება ჩვენი ბედი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. Та წნება ის თუ როგორი იქნება ქართული სახელმწიფო. Არა მარტო ის ვიქნებით თუ არა ევროპულ კავშირში, არამედ საერთოდ როგორი ვიქნებით ჩვენ. ეს არის მართლაც ისტორიული მნიშვნელობის მომენტი, რომელსაც ძალიან ბევრი ათწლეულის განმავლობაში ეკრა პირდაპირ
გავლენა ჩვენ დემოკრატიზა და სახელმწიფოს ვერცხლზე. Eurosaptos prezidentis am umnișnelovanis განცხადებას გამოეხმაურა რომ თავარი არქის დამფუძნებელი ნიკა გვარამია თქვა რომ ახლა ყველაზე ნათელია რომ ევროკავშირი მის საზღვრებს ლისაბონიდან თბილისამდე აღიქვამს და ეს 2030 წელს ასეც დასრულდება გაფართოების პოლიტიკა და იმ შემთხვევაში თუ კანდიდატის სტატუსს წელს ვერ მივიღებთ და მას აქვს მოლოდინი იმისა რომ ვერ მივიღებთ რადგან ქართული ოცნება მის საბოტაჟირებას მაქსიმალურად ცდილობს ეს არ იქნება დახურული შესაძლებლობა საქართველოსთვის ეს იქნება განაჩენი ქართული ოცნებისთვის და სწორედ მათ უნდა გამოუტანოს განაჩენი ქართველმა ხალხმა და გაუშვან ესენი ხელისუფლების რაც შეეხება სამოქალაქო საზოგადოებას, ისინი ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე შესრულდეს 12-ვე რეკომენდაცია, რადგან ამის გარეშე ჩვენ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს ვერ მივიღებთ. სრული პასუხისგებლობა ამ შემთხვევაში ეკისრება ქართულ ოცნებას და ქართული ოცნება არის თავიდან ბოლომდე საქართველოს ევროპულ მომავალზე პასუხისგებელი და ისინი ახსენებენ მართველ პარტიას კონსტიტუციაში ჩანაწერს, რომ აუცილებელია, რომ საქართველო ისწრაფოდეს ევროატლანტიკური მომავლისკენ. Ara, საჭირო ზუზუნი და წუწუნი. ჯერ შოლცმა დღეს მიშელმა გასაგებად თქვა, ევროკავშირი არის ლისაბონიდან თბილისამდე და 2030 წლამდე გაფართოების ეს ეტაპი დასრულდება. ასე რომ სტატუსს თუ წელს ვერ მივიღებთ და დარწმუნებული ვარ ვერ მივიღებთ ქართული ოცნების დიდი მეცადინეობის შედეგად, არავითარი შესაძლებლობის ფანჯარა არ დაიხურება. დაიხურება ქართული ოცნება და მისი ხელისუფლება, ხოლო საქართველოს ევროკავშირში 2024 წელს არჩეული ახალი ხელისუფლება შეიყვანს. Არც ეს მიუხედავად ყველაფრისა, მაინც მოგვეცით ვაჭრობა მგონია გამართლებული. ეს თან არასერიოზულია, თან კონტრპროდუქტიულია, თან უპასუხისმგებლოა და თან უკიდურესად გამაღიზიანებელი, ხშირად შეურაცხმყოფელიც ჩვენი პარტნიორებისთვის. არაა საჭირო ევროკავშირის დანამუსება და ლამის წყევლა. საკუთარ საქმეს მივხედოთ და დასავლეთისკენ მიმავალ გზაზე ყველაზე შემაფერხებელი კედელი გადავდგათ 2024 წელს. Და თუ ჩვენს ვალს ჩვენი სამშობლოს წინაშე პირნათლად ვერ მოვიხდით, რატომ გადავწყვიტეთ, რომ რამეს ვიმსახურებთ? ეგ გულუბრყვილო დასკვნა ჩემთვის გამოცანაა. ხალხი იმსახურებს იმას, რასაც თავისი ბრძოლით და პრინციპულობით აღწევს. როგორც დიდი ხნის წინ არისტოტელემ თქვა, ოლიმპიურ ძველ ბერძნულ თამაშებში იმარჯვებს არა ყველაზე ლამაზი და ჭკვიანი, არამედ ის, ვინც ყველაზე მეტი იბრძოლა და სხვებზე უკეთი ასპარეზა. ყველაფერი კარგად იქნება, ეჭვიც არ მეპარება. Ძალიან ცოტა დრო რჩება, სულ რაღაც ორი თვე რჩება იმისათვის, რომ საქართველოს აჩვენოს რეალურად ნება და ამის შემდეგ ჩვენ უკვე ოქტომბერში მოვისმენთ კომისიის შეფასებას, წლის ბოლოს გადაწყვეტილებას და რეალურად რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში მართველი პარტიის ხელშია რეალურად ისინი განახორციელებენ თუ არა ამ რეფორმებს, რა თქმა უნდა ყველა პოლიტიკური მხარე უნდა ჩაერთოს და ჩვენ რეალურად უნდა ვიხილოთ ის, რომ ხელისუფლება საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებული და საქართველოს მოქალაქეების ნება მიიყვანოს ასე ბოლომდე, რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი და შემდეგ უკვე გახდეს ევროკავშირის წევრი. პასუხისმგებლობა არის სულად ხელისუფლებაზე. მან უნდა გააკეთოს ის, შეასრულოს ის ვალდებულებები, რომლებიც ევროკავშირმა განგვისაზღვრა და განგვისაზღვრა არამედ ეს ევროკავშირი. არამედ ეს საქართველოს და ქართულ ხალხს ჭირდება იმისთვის, რომ იყვნენ ევროკავშირის ძალზე სტაბილურად, იმიტომ რომ რეალურად ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღება, ეს არის წინაპირობა და იწყო მოლაპარაკება გაწევრიანებაზე. ამიტომ სრული პასუხისმგებლობა არის ხელისუფლებაზე, ჩვენთვის დღეს უფრო ცხადი და ნათელია თუ რა მოკლია ის და რომელს ვაშორებს სწორედ იმ სიკეთეებს, რაზეც გქონდა საუბარი. Შეგვიძლია სრული პასუხისმგებლობით თქვა, რომ მომავალი ორი თვე არის უმნიშვნელოვანი საქართველოს ევროპული მომავლისთვის. Სწორედ ოქტომბერში უნდა მოვისმინოთ ჩვენ ევროკომისიის კიდევ ერთი დასკვნა, თუ როგორ შესრულდა პროგრესი. Ჩვენ 20 ივნის მოვისმინეთ შუალედური დასკვნა, სადაც გითხრეს, რომ 12 პრიორიტეტიდან მხოლოდ 3 იყო შესრულებული. ამის შემდეგ რა გააკეთა ქართულმა ოცნებამ 12 პუნქტის შესასრულება და ეს უცნობია. ამას ევროკომისიის დასკვნაზე მოვისმენთ. რაც შეეხება ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს, სავარაუდოდ წლის ბოლოს უკვე გვეცოდინება მივიღებთ თუ არა იმ სტატუსს, რომელიც განსაზღვრელი იქნება საქართველოს ევროკავშირის წევრობისთვის 2030 წელს.